პასუხი კი ან პასუხი არა. ეს თქვენი გადასაწყვეტია, მაგრამ ერთ-ერთი აუცილებლად უნდა თქვათ. კი ან არა. თაკოსთან ერთად არ დაიდარდოს ეთერში. ესე იგი, მხოლოდ და მხოლოდ გულწრფელი პასუხები მიიღება. მამაო თაკო. აღსარებას გაბარეთ. ხო. კარგი. ესე იგი, რო კითხავენ, ახსარება ჩაგიბარებია თუ არა? ახსარება ჩაგიბარებია თუ არა? რადიო არ დაიდარდოში. ჩემთან ის უნდა დაამატო ვისთან? უცხოეთში მაღაზიაში რამე თუ მოგიპარავს? კი, საცვალი. საცვალი? გზა მამაკაცის გულისკენ კუჩზე გადის? არა. სექსი სამთან ქონია? კი. როდის? ეს იყო ადრე პეტერბურგში. თქვენაქ რა გინდათ? ქართველები ყველაზე კარგად ღერიან, პატა? არა, არა, ვერ გამოვარ. კანონი ბევრჯერ დაგერღვევია. საავტომობილო ტრანსპორტი, სატრანსპორტო კი? შენ დანაშაულის ხვისთვის გადაგიბრალებია? ჩემი დისთვის ბავშვობაში. გაკეთებია ესეთი რამ, რასაც ვერავის ვერ ეტყვი. არა. წარეთ მოგიტყვებია ადამიანი? კეთილი ტყუილი კი. შენ თავზე თამამად იტყვი, რომ კარგი ადამიანი ხარ? შემიძლია. აი მქონია კითხვა, ახსარება ჩაგებარებია? დღეს ვაბარებ. რასაცა გასცემ შენია, რაც არა დაკარგულია? ნუ რასაც გავცემთ, ის ენერგია გვიბრუნდება კოსმოსიდან უმალ. ეს ცხოვრება შენთვის რთულია? და საინტერესო. სიღატაკი გამოგიცდა ცხოვრებაში? აუცილებლად. ეხლაც? არა. სხვებისთვის კარგი ადამიანი ხარ თუ ცოდი? ვინც მიცნობს, ალბათ ვარ კარგი, ვინც არა, არა. პოლიტიკაში რომ შემოგთავაზონ, წასვლა წახვალ თუ არა? საქართველოს პრეზიდენტი გავხდებო და სულ ტრანსფორმაციას მოახდენდი ქართული ერის. პლუს 18 ვიდეოებს ბავშვობაში ხშირად უყურებდი? ეხლაც უყურებ ხოლმე. ქართული შოუ ბიზნესი არის ვიღაცებისგან გასაწმენდი? Ну, რაღაცები შეიძლება მოხდეს, უბრალოდ ჩამყაყებულია და ეს სიმყაყე არ უნდა იყოს, თორე მე რა უფლება მაქვს ვინმეს ზევთქვა უარი. არსებობს ისეთი სიმღერა, რომელსაც არასოდეს არ იმღერებ. კი, რა თქმა უნდა. რომელი, აბა? რა ვიცი. Ну, майнц. ღია საზოგადოების თვალწინ შეიძლება არ ვიმღერო, თუნდაც დაკვეთებო ხალო, რა ვიცი. სიკვდილი ძალიან გეშინია? არა, არ ვიშინი. ფულს ბედნიერება მოაქვს? ფულს ბევრი რამე შეუძლია, მაგრამ როცა ხარ ბედნიერი ვინმესთან ერთად, მაშინ ის მატერიალურ სახსარის თავისით მოდის, დიდი ზალისხმევით თუნდაც. ქართული სუფრა აკადემია? არავითარ შემთხვევაში. ტრადიციული სადღეგრძელოებით მოგწონს? ყოფილ ვარ თამადა და ვახტენ ხოლმე ტრანსფორმაციას იმდენად, რომ მოსაშარდად და მოსაწევად ვერ გადის ხალხი და საინტერესოდ მიყვარს ხოლმე. უგონოდ ბევრჯერ დამთვრალ ხარ? კი, საშუალო. ბოლოს როდის დათვერი თუ გახსოვს? ბოლოს დავთვერი წლების უკან ნატახტარში, რესტორანში და გამეღვიძა გზის გამყოფ ზოლზე. ხო, ანუ არ გადაგიარე? ხო, აი გამომეღვიძა იქ, როგორ აღმოჩნდი, იმას ვერ ხვდები და იქ ადგილობრივმა სოფლელებმა ბიჭებმა წამომიყვანეს მე. ცხოვრების ახლიდან დაწყების შანსი რომ მქონდეს, ისე მომღერალი იქნებოდი? აუცილებლად. და ბოლო კითხვა, მოგეწონა თუ არა რუბრიკა კი ან არა, ანუ ახსარება? ძალიან საინტერესოა ახსარება. დარდაი დარდოში.